ჟენევაში გაეროს ადამიანის უფლებათა საბჭოს 62-მე სესიაზე საქართველოს შესახებ ადამიანის უფლებათა საკითხებში გაეროს უმაღლესი კომისრის ვოლკერ ტიურკის ანგარიში წარადგინეს. ანგარიში გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისრის ოფისის გლობალური ოპერაციების განყოფილების დირექტორმა მარიტ ოჰონენ შერიფმა წარადგინა. მისი თქმით, ოფისი კვლავ შეშფოთებულია საპროტესტო აქციების კონტექსტში ადამიანის უფლებების დარღვევის შესახებ ცნობების გამო. როგორც შერიფმა დოკუმენტის წარდგენისას თქვა, გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისრის ოფისი საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებს დანაშაულის ჩადენის შესახებ ყველა ბრალდება გამოიძიოს. გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისრის ოფისი აღნიშნავს საქართველოში საკანონმდებლო და პოლიტიკური მოვლენების განვითარებას, რომლებიც ადამიანის უფლებების კუთხით სერიოზულ შეშფოთებას იწვევს. 2025 წელს ისეთი კანონმდებლობის მიღება გაგრძელდა, რომელიც სამოქალაქო სივრცეს ზღუდავს და მშვიდობიანი შეკრების უფლებას ძირს უთხრის. ოფისი კვლავ შეშფოთებულია საპროტესტო აქციების კონტექსტში ადამიანის უფლებების დარღვევის შესახებ ცნობების გამო, რაც მოიცავს თვითნებურ დაკავებებს, არასათანადო მოპყრობას და დემონსტრანტებისა და ჟურნალისტების წინააღმდეგ ძალის არაპროპორციულ გამოყენებას. ოფისი აღნიშნავს ხელისუფლების მხრიდან რეაგირებას, მათ შორის მიმდინარე წლის მაისში 5 მოქმედი და ყოფილი სამართალდამცველის დაკავებას 2024 წელს დემონსტრანტების წინააღმდეგ ძალადობის სავარაუდო ფაქტებთან დაკავშირებით. გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისრის ოფისი მოუწოდებს ხელისუფლებას ყველა მსგავს ბრალდებასთან დაკავშირებით სწრაფი და დამოუკიდებელი გამოძიება ჩაატაროს. გარდა ამისა, უმაღლესი კომისარი ხელისუფლებას მოუწოდებს გადახედოს 2025 წელს მიღებულ კანონებს, რათა ისინი სრულად შეესაბამებოდეს საერთაშორისო სტანდარტებს, თავად საკანონმდებლო პროცესი კი უფრო გამჭვირვალე გახადოს. გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისრის ოფისი რეკომენდაციას გასცემს, რომ საქართველოს მთავრობამ წარადგინოს კონკრეტული ზომები მშვიდობიანი შეკრების უფლების დასაცავად და წინ წასაწევად და პასუხი გასცეს ადამიანის უფლებების დარღვევის სერიოზულ ბრალდებებს, რომლებიც 2023 წლის 1 ივნისიდან 2024 წლის 31 დეკემბრამდე პერიოდის გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისრის ოფისის ანგარიში აღნიშნული, კერძოდ ისეთს, რომლებიც საჯარო პროტესტების კონტექსტში ხდებოდა, მათ შორის დემონსტრანტების უკანონო დაპატიმრებები და ჟურნალისტებისა და მედიის თანამშრომლების წინააღმდეგ ძალის არასაჭირო ან არაპროპორციული გამოყენება. ჩაატაროს სწრაფი, დამოუკიდებელი და დეტალური გამოძიება მსგავს ბრალდებებზე. უზრუნველყოს ანგარიშ ვალდებულება და სრულიად სამართლიანი სასამართლო პროცესის დამზღვევი მექანიზმებისა და სასამართლო გადახედვის შესაძლებლობების გარანტირება მოახდინოს. უმაღლესი კომისრის ოფისი ასევე რეკომენდაციებს გასცემს ოკუპირებულ აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში ადამიანის უფლებების მდგომარეობასთან დაკავშირებით. ოფისი ყველა ჩართულ მხარეს მოუწოდებს გააუქმონ გადაადგილების შეზღუდვები და ადმინისტრაციული საზღვრების გასწრო ყველა გამშვები პუნქტი გახსნან. რეაგირება მოახდინონ ადამიანის უფლებების დარღვევების შესახებ ცნობებზე, განსაკუთრებით მათზე, რომლებიც ეთნიკურ ქართველებს ეხება გალისა და ახალგორის რაიონებში და იძულებით გადაადგილებულ პირებს. ხელი შეუწყონ დიალოგს და უზრუნველყონ, რომ საერთაშორისო ორგანიზაციებმა თავისუფლად მუშაობა შეძლონ. მხარეებმა გამოიძიონ სიცოცხლის უფლების დარღვევის, წამების ან არასათანადო მოპყრობის ყველა ფაქტი. უზრუნველყონ დამნაშავეთა პასუხისმგებლობაში მიცემა და მსხვერპლთათვის სათანადო კომპენსაცია. აღმოფხვრან თავისუფლების თვითნებური აღკვეთა საერთაშორისო სამართლის ნორმების სრული დაცვით. მხარეებმა გენდერული ნიშნის დისკრიმინაციასა და ძალადობას წინააღმდეგობა უნდა გაუწიონ და უზრუნველყონ, რომ ქალებსა და გოგონებს უსაფრთხო და შეუფერხებელი წვდომა ჰქონდეთ სოციალურ და ჯანდაცვის სერვისებზე. უზრუნველყონ ეკონომიკური, სოციალური და კულტურული უფლებებით თანასწორი და ხარისხიან განათლებაზე წვდომა ყოველგვარი დისკრიმინაციის გარეშე, მათ შორის საკუთარ მშობლიურ ენაზე. სანამ გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისრის ანგარიშს მოისმენენ, მანამდე გუშინ სესიაზე საქართველოს საკითხზე ისაუბრეს. Human Rights Watch-ის წარმომადგენელმა სიტყვით გამოსვლისას განაცხადა, რომ საქართველომ უნდა დაასრულოს პოლიტიკურად მოტივირებული გამოძიებები, გაათავისუფლოს უსამართლოდ დაკავებული პირები, უზრუნველყოს პოლიციის მხრიდან ძალადობის დამოუკიდებელი გამოძიება და სამოქალაქო საზოგადოებისთვის და დამოუკიდებელი მედიისთვის უსაფრთხო გარემო აღადგინოს. სესიაზე სიტყვით გამოვიდა პარტია დროას წევრი მარიკა მიქიაშვილი, რომელმაც თქვა, რომ საქართველოში ადამიანის უფლებების კუთხით ვითარება კატასტროფულია. Liberal Internationalis მომხსენებლის სტატუსით სიტყვით გამოსვლისას მან ყურადღება ქვეყანაში პოლიტპატიმრების რაოდენობაზე, დემონსტრანტებზე ძალადობასა და დაუსჯელობის სინდრომზე გაამახვილა და გაეროს ქართული ოცნების წინააღმდეგ კოლექტიური პოლიტიკური ძალისხმევისკენ მოუწოდა. უმაღლეს კომისარს ანგარიშის მომზადება გასული წლის ოქტომბერში ადამიანის უფლებათა საბჭოს მიერ მიღებული რეზოლუციით დაევალა. დოკუმენტი დეტალურად მიმოიხილავს 2025 წლის 1 იანვრიდან 31 დეკემბრამდე პერიოდში უმაღლესი კომისრის ოფისის მიერ გაწეულ ტექნიკურ დახმარებას, რომელიც საქართველოში ადამიანის უფლებების დაცვისა და ხელშეწყობის გაძლიერებას ისახავს მიზნად.